რაშეკითხები დაუსვეს კასპის საჯარო სკოლების დირექტორებს რესურს ცენტრის ხელმძღვანელის კაბინეტში და რატომ დაინტერესდა ახლად შექმნილი სახელმწიფო უშიშროების სამსახურის კასპის განყოფილების უფროსი გიორგი გერსიმაშვილი მათი პროფესიული წარსულით. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ოლეგ იაძე დირექტორებზე ფსიქოლოგიურ ზეწოლაზე საუბრობს და აცხადებს, რომ გიორგი გერსიმაშვილი და კასპის რესურს ცენტრის უფროსი დავით ზანგური თანამდებობებს დატოვებენ. იაძის განცხადებას ერთხვეშ აყენებს განათლების მინისტრი გიორგი მარგველაშვილის განცხადებით მის უწყებაში მსგავსი ინფორმაცია ამ დრომდე არ შესულა. კასპის მეოთხე საჯარო სკოლის დირექტორი ამბობს, რომ არ იცის თუ ვინ უსვამდა შეკითხვებს რესურს ცენტრში. სკოლებში სამეურვეო საბჭოს არჩევნებამდე ერთი დღით ადრე. ქეთევან სხირთაძეს ეს სიტუაცია ნაციონალური მოძრაობის მართველობის პერიოდს ახსენებს. ვიყავით თათბირზე, ჩვეულებრივ, რიგითი თათბირი მიმდინარეობდა და შემდეგ გავესაუბრე პიროვნებას. წარმოდგენა არ მაქვს, ვინ იყო, რა იყო. უშიშროების სამსახურის კასპის განყოფილების უფროსთან შეხვედრის ფაქტსა დასტურებს მესამე საჯარო სკოლის დირექტორიც. საინფორმაციო პორტალ ქართლიჯიზე ატვირთულ ვიდეო ინტერვიუში მარინა ქონიაშვილი ყვება, რომ რესურს ცენტრის ხელმძღვანელის დავით ზანგურის კაბინეტში გიორგი გერსიმაშვილმა მას და მის კოლეგებს რამდენიმე შეკითხვა დაუსვა. ვიცი რომ იყო უშიშროების წარმომადგენელი. შეკითხვა შეეხებოდა მხოლოდ პირად ინფორმაციას. დაგანათლება მაქვს, როდის დავამთავრე უმაღლესი სასწავლებელი, რამდენი წლის მუშაობის სტაჟი მაქვს. ქრონიკასთან შეხვედრის ფაქტზე კომენტარის გაკეთება არისურვა დავით ზანგურმა. უშიშროების სამსახურის კასპის განყოფილების უფროს დირექტორებზე ფსიქოლოგიურ ზეწოლაში ადანაშაულებს გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი ოლეგ იაძე ამბობს, რომ კუდის ყოფილი უფროსი და რესურს ცენტრის ხელმძღვანელი ძველი მეთოდებით თამაშს აგრძელებენ, რის გამოც მათ თანამდებობის დატოვება აუცილებლად მოუწევთ. ეს რაც მოხდა, ეს არის ისევ და ისევ საბოტაჟის წესი, რომ თითქოს ჩვენი ხელისუფლებაციას მარტო აქ მოხდა და ამაზე დაიჯებიან, ამას მეუპირდები ნებისმიერს. ერთიც დაიჯება და მეორეც დაი. ორივე დასტოს სამსახურს მინიმუმი. ოლეგ იაძის განცხადებას ეჭქვეშ აყენებს განათლების მინისტრი და აცხადებს, რომ გადამოწმების შემდეგ მსგავსი ფაქტი არ დადასტურებულა. არანაირი სიგნალი ამ თვალსაზრისით არ ყოფილა, მეტიც გადამოწმების შედეგად ჩვენ რა რესურსის გვაქვს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შემიძლია დაგიდასტუროთ, რომ ჩვენთან არავითარი ასეთი ინფორმაცია არ არის. მე ვეჭვობ, რომ ეს არ არის სიმართლე. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს და მის დასრულებამდე უწყება დეტალების გახმაურებას არ აპირებს.